დღეს 15 თებერვალს მართლმადიდებელი ეკლესია მირქმის დღესასწაულს აღნიშნავს. წირვა გურჯაანის სამების საკათედრო ტაძარში მამა ილიამ აღავლინა. მან მრევლი დალოცა და დღევანდელი დღის მნიშვნელობაზე იქადაგა. მირქმა ანუ მიგებება უფლისა 12 დღესასწაულთა შორის ერთ-ერთი უდიდესია. სახარების მიხედვით ამ დღეს ყრმა იესო ღვთისმშობელმა მარიამმა და მართალმა იოსებმა ტაძრად მიიყვანეს, რათა უფლისთვის ძღვენი შეეწირათ. წმინდა სვიმონ ღვთისმქმელმა ისნო ტაძარში მიყვანილი მაცხოვარი, რომელსაც იგი ანგელოზის სიტყვისამებრ სამ ნახევარ საუკუნეზე მეტხანს ელოდა. წმინდა სვიმონი იესოს გრძალვით მიეგება და მაცხოვარი თავის მკლავზე მიირქვა. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს, ჩემო ძვირფასებო, სრულიად საქართველოს გილოცავთ დღევანდელ დღეს და ყველა მართმორწმუნე ადამიანს, ვინც ცდილობს, რომ შეიყვანოს ქრისტე, ვინც ცდილობს, რომ შეიყვანოს მოყვასი იმ ბრძვის ამისთვის, რომ ეს არის უბრალოდ იმ ბრძოლა სული ცხონებისათვის, რომ სული ვიცხონოთ. მთავარი ჩვენი დარსი, რომ ჩვენ ცხონდით, აი ეს არის ის, სხვა დანარჩენი ყველაფერი ტვილია. დღევანდელი დღე, ეს არის მირქმის დღესასწაული, როდესაც მაცხოვარი ღრმა მაცხოვარი მიიყვანეს მშობლებმა ეკლესიაში. ესე იგი, ჯული, მე 40 დღეს მიხავდათ შვილი ახალდაბადებული ეკლესიაში და წირავდნენ მსხვერპლს. გაგვასწავლა ამ დღესასწაულმა და იმან, რომ შვილი მიიყვანეს მშობლებმა ეკლესიაში, რომ აღასრულეს რჯული და შესწირეს შესაწირი, რომელიც დაწესებულია რჯულით.